რუსეთთან ომში ინიციატივა აშკარად უკრაინამ მოიპოვა. უკრაინული დრონები უკვე მასობრივად ბომბავენ საზღვრიდან ასობით კილომეტრით დაშორებულ ობიექტებს და ანადგურებენ რუსეთის ფინანსურ ხელხემალს, ნავთობ გადამამუშავებელ ინდუსტრიას. ბოლო თავდასხმების შედეგად წყობრიდანაა გამოსული რუსეთის ნავთობის გადამუშავების შესაძლებლობების 20-25%. სიმბოლურად და სამხედრო თვალსაზრისითაც უმნიშვნელოვანესი იყო უკრაინული დრონების თავდასხმა მოსკოვის უდიდეს ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე. ამ დარტყმების შედეგად კრემლმა ნავთობის მოპოვება იძულებით შეამცირა და რუსეთის ნავთობისა და გაზის საგადასახადო შემომსავლები 30%-ით დაეცა. სოციალურ ქსელებში აქტიურად ვრცელდება კადრები, როგორ დგანან რუსეთის მოქალაქეები საწვავის შესაძენად რიგებში და რამდენად დეფიციტური გახდა ბენზინი და დიზელი. წარმატების საიდუმლო კი უკრაინაში დრონების მასშტაბური ინდუსტრიის შექმნა და მათი მასობრივი წარმოებაა. თუ 2024 წელს უკრაინა 2 მილიონამდე დრონს აწარმოებდა, 2026 წლისთვის შიდა წარმოების სიმძლავრე წელიწადში 7-დან 10 მილიონამდე დრონს მიაღწევს. სამხედრო ხარჯების ზრდამ და ნავთობ დოლარების შემცირებამ რუსეთის ბიუჯეტი უმძიმეს კრიზისამდე მიიყვანა. 2026 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტმა 6 ტრილიონ რუბლს, ანუ 91 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. თანამედროვე ომებში დრონების როლზე, უკრაინის სამხედრო ინდუსტრიის წარმატებაზე, პოდკასტ რუკა და ტერიტორიის მე-18 ეპიზოდში კონფლიქტების კვლევარ ბადრი ბელქანიასთან ერთად ვისაუბრებთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი YouTube-ზე, Spotify-ზე და ყველა სხვა სოციალურ ქსელში. ბადრი, მოგესალმები, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ძალიან აქტუალურია ეს საკითხი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოველდღიურად ხედავთ ერთის მხრივ უკრაინული დრონების თავდასხმებს რუსეთში სხვადასხვა ობიექტებზე, განსაკუთრებით ნავთობის გადამუშავების ობიექტებზე და მეორე მხრივ ზოგადად ხედავთ, რომ დრონებმა შეცვალეს საერთოდ ომის თეატრი, ომის სტრუქტურა. ამას წინათ რაღაც ფოტო და ვიდეო რეპორტაჟებს უყურებთ დონბასიდან, სადაც გზები პრაქტიკულად გადახურულია, ხო, ამ რაღაც არ ვიცი ქართულად რა ქვია მაგას, რკინის ბადეებით, რომლებიც ფარავს ამ იაფას ორივე მხარეს კი და გზები, რომ მომარაგების ხაზები დაცული იყოს. ზოგადად როგორ წარიმართა ეს ტენდენცია, ეგ მინდა კითხო. ჩაანაცვლა თუ არა დრონებმა ის ნაწილობრივ მაინც ასაც აქამდე საარტილერიო ჭურვები და არტილერია აკეთებდა და ასევე მინდა კითხო, მე რამდენადაც მესმის უკრაინის ახალმა თავდაცვის მინისტრმა ეს მისი დამტკიცების ხდომაზეც თქვა, მან ორი დიდი სტრატეგიული მიზანი გამოყო. ერთი იყო, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ თვეში 50,000 რუსის ლიკვიდაცია და ახლა არიან სადღაც 35,000-ზე და ამ მიზნისკენ მიიწევენ და როცა 50,000 გახდება ჩანაცვლების მაჩვენებელს მობილიზაციით გადააჭარბებს ეს რიცხვი და მეორე არის დაბომბვები ამ ნავთობის ობიექტების, რადგან რუსეთის ეკონომიკის ხერხემალია მართლაც ეს ნავთობპროდუქტების და ნავთობის გაყიდვა, ხო? როგორ მიდის ეს პროცესი და რა როლი ითამაშეს დრონებმა ამ საკითხში? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მართლა ძალიან სწრაფად ვითარდება ახლა მოვლენები ყოველდღიურად, ანუ დილით რო იყვიწება ადამიანი, ვინც დაინტერესებული ხარ პოლიტიკით, განსაკუთრებით კონფლიქტებით ხარ დაინტერესებული, რამდენიმე საათი მაინც გჭირდება, რომ გაეცნო რა დარტყმები განხორციელდა ერთი მხრივ უკრაინის მხრიდან, სამწუხაროდ რა თქმა უნდა რუსეთიც დარტყმებს ახორციელებს უკრაინის მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე. ნუ დავიწყოთ მაშინ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნებით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. 10 რა თქმა უნდა, ხო რუსეთში ბევრი არის ესეთი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, მაგრამ 10 არის ყველაზე დიდი, რომელიც გამოიყოფა, რომელიც ძირითად ბაზარს ამარაგებს რუსეთის და დღევანდელი მონაცემებით 10 ნავთობგადამამუშავებელი NPZ-ებს ეძახიან, მოდი ჩვენც ესე უწოდოთ, მართალია რომ კალკი არის, მაგრამ ნუ რადგანაც ესე ეძახის ახლა ყველა ამ NPZ-ებს. 10 ყველაზე დიდიდან 8-ზე უკვე განახორციელა უკრაინამ დარტყმა, საკმაოდ ამბესტავი შედეგი არის პირდაპირ შეგვიძლია თქვა, ანუ ორი არის დარჩენილი, რომელზეც ჯერჯერობით უკრაინას დარტყმა არ განუხორციელებია. ერთ-ერთი არის ომსკის გადამამუშავებელი, რომელიც ყველაზე დიდი არის რუსეთში და ყველაზე მნიშვნელოვანი. და მეორე არის ანგარსკაიას, ანგარსკაიას გადამამუშავებელი, რომელიც ირკუტსკში მდებარეობს, ბაიკალთან ახლოს მდებარეობს და ეს ორი ნავთობგადამამუშავებელი NPZ-ს რუსები ეძახიან,
ორივე არის ურალს იქით. ანუ დისტანცია არის დიდი, დაახლოებით 2800 კილომეტრი არის ომსკამდე, იმ ტერიტორიიდან, რომელსაც უკრაინის იმ ადგილიდან, საიდანაც უკრაინას შეუძლია დარტყმა განახორციელოს და 4500 კილომეტრი ცოტა უფრო მეტი არის ეს დაშორებული მეორე რაც არის დარჩენილი ყველაზე დიდი გადამამუშავებელი ქარხანა. ანუ შესაბამისად ამ მიმართულებით უკრაინას მართლაც საკმაოდ შთამბეჭდავი მიღწევები აქვს და ამას ახლა თუ სამხედრო ანალიტიკოსები ამჩნევდნენ მანამდე რამდენიმე თვით ადრე დაიწყო სანამ ხალხი დაიწყებდა ამაზე ლაპარაკს და რიგები გაჩნდებოდა და TikTok-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე ყველგან გამოჩნდებოდა ეს სურათები, ვიდეოები და დღესდღეობით ადამიანი აღარ დარჩა, მე მგონი, ვინც ამ კონფლიქტზე არის დაინტერესებული, რომელმაც ამის შესახებ არ იცის, პუტინსაც მოუწია კომენტარის გაკეთება, ამასაც შეგვიძლია მე ცალკე შევეხოთ და ამაზე იყო საუბარი, ეს ანუ რო ბენზინის პრობლემა რუსეთს ექმნებოდა და ამაზე თვითონ ეგრეთ წოდებული ზეტნიკები ლაპარაკობდნენ თავიანთ Telegram არხებზე, მაგრამ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ეს კრიზისი უკვე ძალიან შესამჩნევი გახდა რაღაცა კილომეტრიანი რიგები სხვადასხვა რეგიონებში განსაკუთრებით კრასნოდარის მხარიდან დაიწყო ეს უფრო მეტად რომელიც უფრო ხელმისაწვდომი იყო უკრაინის და ეხლა უკვე ჩვენ ხედავთ რომ ესეთი რიგები მოსკოვშიც არის სანქტ-პეტერბურგში ნუ თითქმის მთელი რუსეთი მოიცვა ამ რიგებმა და ისეთი დაშორებული რეგიონებიც კი როგორც ვთქვი მურმანსკი მაგალითად ხო სადაც რომელსაც უკრაინა ქონდა რაღაცა მცდელობები და რაღაცა წარმატებებიც მათ შორის მაგრამ ეს ის რეგიონები რომლებიც ნაკლებად ხდება უკრაინის დაბომბების ქვეშ აი ეს ტერიტორიები იმ ტერიტორიებზეც კი ხედავთ ჩვენ უკვე რომ არის გარკვეული ტიპის შეზღუდვები ბენზინთან დაკავშირებით და ძალიან მძიმე დარტყმა იყო თუნდაც მაგალითად ნუ ეს ფაქტობრივად ყველამ ნახა რადგანაც ძალიან ისეთი ლეგენდარული კადრი გამოვიდა ეს ძვრება რა ქვია მოსკოვში ხო კაპოტნიას NP-ზე რომელიც ერთ-მესამეც ამარაგებს მოსკოვის საჭიროებებს ბენზინთან დაკავშირებით ну მთელი მოსკოვის ობლასტი იგულისხმება აქ შემთხვევაში არა მარტო ქალაქი ერთ-მესამედს უზარმაზარი რიცხვი არის და ამის ჩანაცვლება ასევე ძალიან რთული არის და როდესაც რუსები იწყებენ ამის ჩანაცვლებას და იქ იწყება სამუშაოები ხა მაგალითად თუნდაც ამ კაპოტნიას NP-ზე 50 ანუ რაც აწარმოებს ანუ რაც თვითონ ის დანადგარი რაც არის რომელიც ან დიდი დანადგარი ხა დანადგარს რომ რაღაც პატარაზე არის როგორც ან დიდი ინფრასტრუქტურა არის ამის 47% განადგურდა ანუ ამის ჩანაცვლება სწრაფი ტემპით თითქმის შეუძლებელი არის და მაგათ მათ Reuters-მა გავრცელა ინფორმაცია რომ 2027 წლამდე საერთოდ შეწყვიტა ფუნქციონირება ამ კონკრეტულმა ობიექტმა საკმაოდ დიდი დეფიციტი არის, აი ნაკლებად მიდის ამაზე საუბარი არის და ეს არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, საკმაოდ დიდი დეფიციტი არის, ეგრეთ წოდებულ ავიაციურ საწვავში, კერასინსაც ეძახიან, ხო. ავიაციურ დეფიციტი და აზიმუტი რო არის კომპანია, მაგალითად, რომელიც მაგ საქართველოს ოპერირებს, ხო, როგორც აზიმუტმა განაცხადა, რომ ძალიან ბევრი რეისის გაუქმება უწევს და ფასები ძალიან არის გაზრდილი ბილეთებზე, დაახლოებით 60-დან 75%-მდე არის, მაგალითად, აი ამ რაც ეს კრიზისი დაიწყო, ბენზინის კრიზისი დაიწყო, ფასების მატება ბილეთებზე, ანუ ამ მიმართულებითაც უამრავი რეისი უქმდება ამ მიმართულებით ძალიან აისახა და ზოგადად რა არის ახლა აი ამაში აი კონფლიქტების თვალსაზრისით ხო ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იმასაც მე მიუბრუნდები ფიოდოროვის ამ ტაქტიკას რომ თითოეულ ადამიანს უნდა მისდიონ და რაღაცა კონკრეტული ადამიანები და რომ მობილიზაცია ვერ დაეწიოს ან რეკრუტირება ვერ დაეწიოს დანაკარგებს ეს ერთი მიდგომა და მეორე მხრივ ინფრასტრუქტურაზე შეტევები თლიანობაში ზრდის უკმაყოფილებას მოსახლეობის ადგილზე ანუ თუ მანამდე რუსეთი არის უზარმაზარი ხა ეს გეოგრაფიულად თუ მანამდე ომი მიდიოდა ისე რომ რუსების მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ომს თვალყურს ადევნებდა რაღაცა Telegram არხებზე, ტელევიზიაში, საკმაოდ ისეთი პროპაგანდისტული ინტერპრეტაციით ხშირად და მარტო რაღაცა გამარჯვებების შესახებ იგებდა ხოლმე. ახლა ომი მოვიდა უკვე მათ კართანაც და ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ, რისი ცვლილებას, რისი მიღწევაც უკრაინას უნდოდა ამ ყველაფრით და აქ არის ყველა საინტერესო მაინც აი კონფლიქტებში რასაც ცulis ესა და შეგვიძლია ამაზე ეს უფრო გავშალოთ ეს თემა მე ზოგადად დრონების და იგივე თუნდაც ხელოვნური ინტელექტის გამოყენება დრონებში რაც ასევე ძალიან საინტერესო თემა არის ერთი რამ რასაც აი მაგას კონფლიქტების ისტორიას რო გადავხედოთ
ეკონომიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო, თქვენ კონფლიქტების. ნუ ზოგადად ეკონომიკა ქვეყნებში ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ეკონომიკა გჭირდება იმისთვის, რადგან ომი არის ძალიან ძვირი, ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ბრჭყალებში სიამოვნება არის ომის წარმოება ზოგადად და ეკონომიკასთან მიმართებაში შენ თუ გინდა მაგალითად რაიმე ძალიან დიდი ზარალი მიაყენო ერთ-ერთ სახელმწიფოს, აქ უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა შენ თავდაცვით ომს აწარმოებ თუ შემტევ ომს აწარმოებ, როგორც წესი შენც გჭირდება შეიარაღება, რომელიც საკმაოდ ძვირი ღირს, ანუ რაღაც გვარი სიმეტრია არსებობს. შენ თუ რაღაცა მილიარდიან ზარალს აყენებ მაგათ ძალიან მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ ობიექტს უნადგურებ, რომელიმე სახელმწიფოს როგორც წესი ეს ინფრასტრუქტურული ობიექტი კარგადაც არის დაცული, როგორც წესი ეს ობიექტი საკმაოდ დიდია და შენს გჭირდება საკმაოდ ძვირად ღირებული შეიარაღება, რომ მას ეს დარტყმა მიაყენო. აი დრონებმა სწორედ ეს შეცვალა რა, შემოიტანა ისეთი ასიმეტრიულობა, რომელიც ომებში მანამდე არასოდეს არ ყოფილა, შენ უფრო გაცილებით, უფრო ნაკლები ხარჯით შეგიძლია ძალიან ასიმეტრიული ზარალი მიაყენოს შენს ოპონენტ სახელმწიფოს. კი. რაც აქამდე კონფლიქტებისთვის უცხოხილი იყო, ასე ვთქვათ. კი, და ამ კონტექსტში ალბათ ერთი ეგ არის და მეორე არის მასობრივობა ამათი წარმოების, ხო? რიცხვები არის შთამბეჭდავი, წინა წელს იყო 4 მილიონი უკრაინულ წარმოებას მომხდარების, წელს გეგმავენ 7-დან 10 მილიონამდე დაახლოებით და ეს უბრალოდ რაოდენობასთან ერთად არის ის, რომ ადრე ხა გახსოვს წლების განმავლობაში, როცა ვსაუბრობდით უკრაინის პრობლემებზე, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და დღემდე არის ეს უკრაინის პრობლემა არის დეფიციტი საჰაერო თავდაცვის რაკეტების და ზოგადად და საჰაერო თავდაცვის სისტემების და ამას რა ქმნის, ხო? რუსეთი გამოუშვებს ამდენიმე ასეულ დრონს, ეს დრონები გადატვირთავენ საჰაერო თავდაცვას და მერე ამას მოყვება უკვე ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტების თავდასხმა, რომელთა ჩამოგდებაც ისედაც რთულია და კიდე გადატვირთული როცა საჰაერო თავდაცვა კიდე უფრო რთულდება, ხო? ამის საპირისპიროდ ახლა შევატრიალოთ, ხო? უკრაინას ჯერ არ აქვს ესე მასობრივად ფრთოსანი რაკეტები და მით უმეტეს ბალისტიკური რაკეტები, მაგრამ თუნდაც მაშინაც კი, როდესაც მასობრივად უტევს ასობით უკრაინული დრონი, უკვე ხედავთ, რომ რუსეთისთვის დიდი პრობლემაა. გასაგებია, რომ უმრავლესობას აგდებენ, მაგრამ ყველას ვერ ჩამოაგდებენ, ხო? ძალიან დიდი რაოდენობას აგდებენ, მაგრამ მასშტაბურობა იმდენად დიდი არის, ხო? მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობის ჩამოგდებას პრობლემაა, იმიტომ რომ ის შენი საჰაერო თავდაცვის რაკეტა უფრო ძვირი ვიდრე ის დრონი. ამიტომ აი აქ უკვე ომის ეკონომიკა ეს ხო გამოფიტვის ომია, სადაც შენ გინდა მოწინააღმდეგეს ზიანი მიაყენო მაქსიმალურად იაფად და ნაკლები ადამიანური მსხვერპლით. აი ამ ორ მათემატიკაში იგებს უკვე უკრაინა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი გარდა ხა კი. და მეორე ეს ადამიანური რესურსი, რომელსაც შეგვიძლია. ხო, არა, ხო, უბრალოდ ერთი რამინდა კიდევ თქვა მოსკოვი ახსენე და მოსკოვი არის ყველაზე კარგად დაცული საჰაერო თავდაცვის თვალსაჩინოდ, არაფერს არანაირ ყურადღებას არ აქცევენ იმდენად სხვა რეგიონებს და მით უმეტეს ახლა კრასნოდარს და ბელგოროდს და ასე შემდეგ, რამდენადაც მოსკოვს, ხო, იმიტომ რომ პუტინის კონცეფცია იყო, რომ მოსკოვმა და პეტერბურგმა ეს ომი არ უნდა იგრძნოს, არც მობილიზაციის თვალსაჩინოდ, მობილიზაციის თვალსაჩინოდ პროცენტულად გაცილებით ნაკლები იყო. ხო. და ეს ხალხი უნდა ცხოვრობდეს კომფორტში, უნდა ტარდებოდეს ფესტივალები, უნდა იყოს კარგი გართობა, ეკონომიკა უნდა დუღდეს ისევ და უცებ ამ ხალხმა სახში მიიღო ომი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადატეხაა და ეხლა მე იმას ვცემს არ ვენდობი, მაგრამ კვლევებს ატარებენ, ხო, ეს სახელმწიფოს კონტროლირებადია ვცემი. იქაც კი ჩანს უკვე ბოლო თვეებში, ნუ ის უკვე დიდი ხანია ჩანს, რომ ომის დამთავრება უნდა მოსახლეობის შეცვალეს, ხო, კრიტერიუმები იმის შეფასებას, მაგრამ შემდეგ რაც ვარდნა ქონდა. და პუტინით კმაყოფილება იყო შემცირებული. და ბოლო რაც შეცვალეს, ეხლა გუშინ გავცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთის სტატისტიკის სამსახური აღარ გამოაქვეყნებს ბენზინის გაძვირების შესახებ ინფორმაციას. ეს ის მნიშვნელოვანი გადატეხვა. ამიტომ ხო, ახლა რა კითხვა მინდა დაგისვა, რომ როგორ შეძლეს ესე მასობრივად დრონების წარმოების გაზრდა უკრაინელებმა, ვიცით რომ ახლა კომპონენტები უცხოეთიდან შემოაქვს და ჩინური კომპონენტებსაც ეყრდნობიან. თუმცა არის დრონები, რომელსაც უკრაინა თითქმის ბოლომდე თავისი კომპონენტებით აწარმოებს. აი, ეს კითხვა და მეორე რაც მინდა კითხვა არის კერძო სექტორის როლი, იმიტომ რომ ამით გამორჩეულია ეს ფიოდოროვი და მადიარის ორივე კერძო სექტორიდან მოდიან თან. მოდიან ერთი და თვითონ უკრაინაში სახელმწიფო ხელს არ უშლის, პირიქით ინოვაციები არის ძალიან წახალისებული და უამრავი კერძო კომპანია, რომელიც თავად აწარმოებს და მერე სახელმწიფო მათგან ყიდულობს. კი, სანამ მაგაზე გადავუბრუნდეთ, ამის რა დავხუროთ ეს მის თემა, ანუ თუნდაც ის ფაქტი, რომ ამაზე უკვე საუბარი უწევს როგორც პროპაგანდას, მაგას რუსულ პროპაგანდას თუ მიადევნებთ ალყურს,
გინდა როგორც ცდილობს ხოლმე ეს რამე მნიშვნელოვანი თემა არის, რაღაცა ირიბად შეეხებიან ეს ძირითადი პროპაგანდისტები, მთავარი პროპაგანდისტები, მე როგორც წესი რაღაც სხვა თემაზე გადადიან უკვე კარგად დამუშავებულ რაღაცა ყალიბებით, რომელიც მაგ აქვს და რომელსაც იყენებენ ხოლმე, მაგრამ ეს იმდენად მასობრივი გახდა ეს თემა, რომ უკვე მათაც მოუწიათ, მათაც უწევთ ამაზე კომენტირება, აქ რამე გამართლების პოვნა საკმაოდ უჭირთ და რაც თავარია თვითონ პუტინსაც მოუწია უკვე საკმაოდ დიდი ხნიანი პაუზის შემდეგ ამაზე კომენტირება და თუ ნახეთ ეს ინტერვიუ, ეს ჰქონდა თავისი ერთი კრემლის ჟურნალისტი ყავს, რომელსაც ზარუბინი ხო, რომელიც ყველაზე დაახლოებული პირი არის პუტინთან და არ ვიცი პირადად უყურე თუ არა, თუ წაიკითხე სხვა, მაგრამ ეს საყურებელი არის ეს ინტერვიუ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო ნიშნები არის მანდ გარკვეული ტიპის. პირველ რიგში აღიარა, რომ დეფიციტი არის, ეს უკვე ძალიან დიდ რამეს ნიშნავს, ხა როგორ გინდა არ აღიარო, მაგრამ მისგან ეს მაინც რაღაცას ნიშნავს, ესე იგი მართლა რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება მათი გადმოსახედიდანაც. აღნიშნა მაინც რომ ეს კრიტიკული არ არისო და რით ცდილობს რუსეთი ხა ამის დაბალანსებას და ეს პუტინის საუბარში კარგად. მე მიყვა და დაიწყო საუბარი მიუხედავად ამისა, აი ამ კრიზისისა, რომელსაც აუცილებლად მოვაგვარებთო და იქნება ყველაფერიო, დაიწყო რა მიღწევები აქვს რუსეთს უშუალოდ ფრონტის ხაზზე. და ამ მხრივ იყო ძალიან საინტერესო ინტერვიუ, რადგანაც როგორც ჩანს, თითქოს არასდროს თვალებში არ უყურებდა, ხა მე როგორც შენ გიყურებდა, გელაპარაკები, ანუ მაგის უკან იყურებოდა. როგორც ჩანს იქ ყავდა რაღაც ტექსტი ქონდა, რაღაც სუფლიორი კითხულობდა, ხო ეთყობა ადამიანს თავის ლაპარაკობს, კითხულობს, რა ლაპარაკობს და ეთყობოდა და ლაპარაკობდა, რომ აი ამ ქალაქში რაღაც პატარა ქალაქებს სოფლებს თვლი და აი ეს ბრიგადა რაღაც ამდენი მეტრი წინ წაიწია, ამ ქალაქში არის რაღაცა 11,000 სახლი და ანუ ძალიან დეტალებში შედიდა, რომელიც აშკარად დამუშავებული ქონდათ, რომ აი ამით ცდილობენ კომპენსირებას საზოგადოების თვალში და აი ესეც მნიშვნელოვანი წარმატება არის ამ შემთხვევაში ამ დრონებით შეტევის, რომ თვითონ რუსულ პროპაგანდას თავისივე ხალხისთვის, რომელიც ხა ერთი ვიდეო ნახე ამ რიგებში, ამ რიგების ვიდეოები ხორცელდება ხოლმე, რომ დგანან რიგებში თვითონ რუსები რო იღებენ, რაღაცა 2 დღე და ღამე რო გაატარა რიგში ადამიანი, 2 დღე და ღამე რა იქ ეძინათ მანქანაში, იქ ჭამდნენ და მოკლედ საშინელი სიტუაცია ამხრიდა. ეს ხო რაღაც კომპენსირება უნდა მოხდეს და ცდილობენ ფრონტის ხაზის წარმატებით კომპენსირებას. ხო, ფრონტის ხაზი გაყინულია, დიდად წარმატებებიც არ აქვს ნამდვილად ფრონტის ხაზზე. ბოლო რამდენიმე წელია პრაქტიკულად ამას წინა თქო ზუსტად ზელენსკი რომ 15 ჯერ გადაწიეს ვადა დონბასის საბოლოოდ აღებისო და დონბასის ის ნაწილი ეს ომის გზით აიღეს და დიპლომატიური მოლაპარაკებების გზითაც ტრამპის ზეწოლების მიუხედავად რა თქმა უნდა არ დათმო უკრაინამ. ხო, ნუ მან ორი ძირითადი ქალაქი კრამატორსკი და სლავიანსკი ჯერ კიდევ იმ ტემპებით რომელთაც ეხლა მიიწევენ წინ ამას კიდე წლები დასჭირდებან გათვლა ეგეთ ხა შეიძლება შეიცვალოს ეგრე ასე უკრაინაც ხა ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი სამოქალაქო პოზიცია გვაქვს და დარწმუნებული ვარ ორივე ვიზია არის რა თქმა უნდა უკრაინას სრულად უჭერთ მხარს ამ რუსეთის მიერ აგრესიის წინააღმდეგ მაგრამ მეომარი მხარის ინფორმაციას ყოველთვის უნდა გადაამოწმო მით უმეტეს მკვლევარი თუ ხარ ამის რა თქმა უნდა ეს ინფორმაციული ომიც არის და მთლად ყველაფერი ზუსტად არ ინდობა რა თქმა უნდა უკრაინას განიცდის მნიშვნელოვან დანაკარგას, მაგრამ ამ ტემპით რუსეთს მაინც წლები დასჭირდება და ეს ამის კომპენსირების ცდელობა ეს რამდენად ხალხი მიიღებს ამას. ეს კიდევ ცალკე საკითხი არის, იმიტომ რომ თვითონ Z ბლოგერებშიც კი, ვინც არიან ხალხი Telegram-ზე ვინც აქტიურობენ, განსაკუთრებით უკმაყოფილება დაიწყო ჯერ Telegram-ის შენელების შემდეგ, ხო, კიდე ცალკე თემა არის რუსეთში, რაც ხდება ინტერნეტთან დაკავშირებით და როდესაც ხედავენ, რომ წინსვლა არ არის ისეთი სამბეჭდავი კი არა, საერთოდ არ არის ხშირ შემთხვევებში და უკრაინას ისეთი თვეებიც კი ქონდა, როდესაც პარიტეტი უკრაინის სასარგებლოდ დაფიქსირდა, რაც იშვიათობა იყო ბოლო წლებში ეგეთი რამე არ მომხდარა. ეხლა რაც შეეხება ამ დრონების, ხოლმე დრონებთან დაკავშირებით მართლა ძალიან დიდი რევოლუცია მოახდინა უკრაინამ. რიცხვებიც მეტყველებს ამაზე, მაგრამ 2022 წელს ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე ომის დასაწყისში რამდენიმე თვეში ომის დასაწყისიდან რამდენ დროს აწარმოებდა უკრაინა ითვლებოდა 10,000-ობით მასშტაბით, რომ რაღაცა 20,000, 30,000, 40,000. ეხლა ითვლება მილიონობით. ეს უკვე ძალიან ეს ნიშნავს, რომ რაღაცა ინდუსტრიული რევოლუცია არის მომხდარი ამ მიმართულებით. აქვს გეგმა, რომ 2026 წლისთვის, 2026-27 წლისთვის წელიწადში 7 მილიონი დრონი უნდა აწარმოოს უკრაინამ.
რასაც რა თქმა უნდა ვერცერთი ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა ვერ გაუძლებს და აქ იმაზე არც არის საუბარი რომ რუსებს სუსტი ჰაერსაწინააღმდეგო მაგალითად მოსკოვში არ აქვთ რუსებს სუსტი ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა უბრალოდ ამდენიმე შრე არის კი და უბრალოდ არ არსებობს 100%-იანი ჰაერსაწინააღმდეგო ის და ეს უკრაინაშიც არ არსებობს და არც არავის არ აქვს ხო იმაზე რა ქვია ამერიკის და ირანის თემებზე აღარც გადავალ იქაც აჩვენა რომ ყველაზე წამყვანი ტექნოლოგიებიც კი ბოლომდე ვერ იცავს თავს ესეთი შეტევებისგან ამიტომ აქ მასობრიობას მასშტაბებსაც ჩვენ გაუსვი ხაზე რამდენი წავა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაღაცას ვერ გადაიჭერს ეს ჰაერსაწინააღმდეგო და მოახდენს ძალიან დიდ ეფექტს ანუ ძალიან დიდ ზარალს მიაყენებს ეკონომიკურს ისევ და ისევ რის შედეგებსაც ახლა ვხედავთ 2025 წელს 4 მილიონიდან 5 მილიონამდე იყო წარმოება და ეხლა უკვე 2026-27 წლისთვის როგორც თქვი 7 მილიონს უმიზნებენ. აქ არის სხვადასხვა მასშტაბის დრონები და სხვადასხვა შესაძლებლობების დრონები. ყველაზე მეტი არის რა თქმა უნდა ეს ეგრეთ წოდებული FPV დრონები, first person დრონებსაც ეძახიან ასევე, რომელიც ანუ ჯოისტიკით იმართება, რომელსაც ოპერატორი ყავს თავისი. და ეს დრონები ყველაზე იაფი ჯდება დაახლოებით $400-დან $500-მდე და უკრაინაში რაღაცა სხვადასხვა წყაროების მიხედვით ხა ესეთი სამხედრო ინფორმაცია რადგანაც არის ცოტა სხვადასხვანაირი ინფორმაციები არის ხოლმე ესეთი ოფიციალური რიცხვები ხშირად არ გამოდის ასე ვთქვათ 500-ზე მეტი კომპანია არის, მათ შორის ნახევრად კერძო სახელმწიფო კომპანიები, მაგრამ კერძოც ბევრი არის, როგორც აღნიშნე ამ მიმართულებასაც ძალიან ახალისებს უკრაინა, რომელიც აწარმოებს ამ დრონებს და ეს დრონები, მაგალითად ეხლა ამ ნავთობის კრიზისი რაც შეექმნა, ბენზინის კრიზისი რაც შეექმნა რუსეთს თითქმის 15 სხვადასხვა ტიპის დრონებით იყო ეს კრიზისი შექმნილი. მათ შორის იყო ეგრეთ წოდებული FPV დრონები, რომელიც ოპერატორი მართავს. მათ შორის იყო დრონები, რომელიც ნახევრად ხელოვნური ინტელექტით არის მართული, ამ შემთხვევაში მას ოპერატორი და ზედამხედველი ყავს, მაინც, მაგრამ ესეთი დრონები ტარგეტირებას, ანუ მიზნის ამოღებას თვითონ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით ახდენს, ასევე ხელოვნური ინტელექტის საშუალებით არის დრონები, რომელიც მაგალითად თერმული სკრინინგი ქვია, როდესაც მას შეუძლია მანქანასა და ადამიანს შორის გაარჩიოს ადამიანი და სწორედ მას დაარტყას და ამ ტაქტიკას აქტიურად იყენებენ ეხლა უკრაინელები, რადგანაც გეგმა აქვთ, რომ მობილიზაციას რამდენს სახერხებს რუსეთი, იმაზე მეტი ადამიანის ლიკვიდაცია უნდა მოხერხდეს. და ეს რა თქმა უნდა ნელ-ნელა აშენდა, ამაში ძალიან დიდი წვლილი თვითონ უკრაინამ და რა თქმა უნდა მისმა პარტნიორებმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს და ჩვენ ხა თუნდაც აი ამ ორი ადამიანის რომელიც ახალიც ძალიან ხშირად გვესმის ხო ერთი მიხაილ ფიოდოროვი, მეორე არის რობერტ მადიარ ხო ბროუდი, ეს მადიარი ალბათ ეს უნგრეთის არჩევნებიდან ყველამ გავიგეთ რომ უნგრელს ნიშნავს და ის მართლა ზაკარპატიედან არის წარმოშობით და ეთნიკური უნგრელი, უნგრელების უმცირესობა არსებობს საკმაოდ დიდი როგორც იცით ეთნიკური უმცირესობა უკრაინაში. და არც ერთ მათგანს არ ქონდა სამხედრო განათლება მანამდე, ანუ სამხედრო გამოცდილება უბრალოდ. არც ის არ ქონია, რა ქვია, რაღაცა საოცარი მიღწევები. ბროუდი ჩაერთო უკრაინის ომის დაწყებამდე რამდენიმე კვირით ადრე, როგორც ვიცი, ანუ უკრაინის ომის დაწყების საჩუქრ რამდენიმე კვირით ადრე დაიძაბა სიტუაცია, მაშინ ჩაეწერა ერთ-ერთ ამგვარად ჩაეწერა არმიაში და შემდეგ რაღაც ხერსონშიც მიიღო მონაწილეობა, ბახმუთშიც მიიღო მონაწილეობა, ევაკუაციაში მიიღო მონაწილეობა ირპინის, ბუჩას, როდესაც რუსები წამოვიდნენ მაგ მიმართულებით, ნუ მერე მათ იქ რაც დაატრიალეს ეს ყველამ კარგად ვიცით და ფიოდოროვის როლი ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ამ დრონების რევოლუციაში ის გაცილებით უფრო ადრე ჩაერთო, ვიდრე გახდებოდა თავდაცვის მინისტრი. იმიტომ რომ ის მანამდე იკავებდა ეგეთი სამინისტრო არ ჩვენ საქართველოში არ გვაქვს ეგეთი სამინისტრო, ამის ანალოგია არ არის და არც შეიძლება არასწორი თარგმანი იყოს, მაგრამ ციფრული ტრანსფორმაციის თუ ციფრული განვითარების ტრანსფორმაციის ხო მე მგონი, ციფრული გარდაქმნის 35 წლისა. ადიარი 50 და ანუ 29-28 წლის იყო, როცა მინისტრი გახდა.
გახდა. და ჯერ ის თავიდან ზელენსკის რაღაც მარკეტინგულ გუნდში მუშაობდა, იმიტომ რომ თვითონ ზელენსკი გაიცნო ჯერ სანამ ზელენსკი საერთოდ პოლიტიკაში მოვიდოდა მანამდე და ის მაშინ ჯერ კიდევ როდესაც პრემიერ-მინისტრის მოადგილის პოზიციას იკავებდა ამ ინოვაციების და იმის მიმართულებით, რა ქვია, ციფრული ტექნოლოგიების მიმართულებით, მაშინაც ინტერვიუები რომ გადახედავ მის ძველ ინტერვიუებს სანამ უშუალოდ თვითონ სამხედრო იმის სათავეში მოვიდოდა, რა ქვია, ინდუსტრიის სათავეში მოვიდოდა და სამხედრო საქმეებს გაუძღვებოდა, მანამდე იძახდა, რომ აუცილებელი არის გაციფრულება, საჭირო არის მეტი დრონი, აღარ არის საჭირო ამდენად დამოკიდებულება მძიმე ტექნიკაზე, ტანკები აღარ არის ისეთი ეფექტური და ჩვენ როგორც შეგვიძლია ჟარგონულად უნდა მივაწვეთ ამ იმას, რა ქვია, დრონების თემას, მაშინაც ამბობდა, როდესაც მოვიდა, მე უკვე ეს ერთ-ერთი ქვაკუთხედი გახადა და ზოგადად ეს ეს თან მარტო ბოდიში შეგაწყვეტე, მარტო ხედვას არ მოუტანია ეს საჭიროებები, გარემოებებმა მოიტანა ეს, ხო, მაგალითად ფიზიკურად ვერავინ ვერ მისცემს უკრაინას ყოველ წელს რამდენიმე მილიონ საარტილერიო ჭურვს, იმიტომ რომ ლოჯისტიკურადაც რთულია. საბჭოთა საარტილერიო ჭურვები უკვე ამოიწურა თუ ვინმეს ჰქონდა აღმოსავლეთ ცენტრალურ ევროპაში ყველა მისცა, მერე უკვე იმ ჩეხური ინიციატივით აზიაში და აფრიკაშიც შეისყიდეს ყველგან. ეს 155 მმ-იანი უკვე ნატო სტანდარტის ჭურვები რაცაა. ესენიც წარმოების ტემპები გაზარდა რაინმეტალმა და დაუშვათ მილიონს აწარმოებს წელიწადში და შეიძლება მეტსაც, მაგრამ მაინც არ არის ეს საკმარისი, ხო? აქედან გამომდინარე, გაგიჩნდა ინტერესი და საჭიროება, რომ ეს ჩაანაცვლა ამის ეფექტი სხვა რაღაცით და ეს ეფექტი ჩაანაცვლა დრონებმა. კი ბატონო, ზუსტად გეთანხმები აბსოლუტურად და ეს საჭიროება როგორც გამოჩნდა, მაგ საჭიროებას საბედნიეროდ კარგად დახვდა უკრაინას, თქვა და შესაბამისი ხალხი და თუნდაც აი ეს პოზიციების ცვლილებას რომ შევხედოთ ვინ იყო მანამდე მაგალითად თავდაცვის მინისტრი რა ხედვების ადამიანი იყო და ეხლა როგორი ხედვების ადამიანი არის ომზეც კარგად დაისახება, ასე თქვა, თუ მანამდე სხვა რაღაცები იყო წამყვანი, ახლა უფრო ეს დრონები გახდა. თემა კორუფციის წინააღმდეგ რა გააკეთა ფედოროვმა, ესეც მის ხო, ნუ ახალგაზრდული სულისკვეთება შეიტანა. დახვდა მას მემკვიდრეობა, ბოლო წელიწად ნახევარში ბევრი სერიოზული კორუფციული სკანდალი იყო თავდაცვის სამინისტროში და ამ თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანია, რომ ცვლილებები გაატარა. ბროუდიზე ასევე დავამატებ იმას, რომ მართლა ლეგენდარულ პერსონაჟად იქცა უკვე ამოვის, იმიტომ რომ ომამდე ის იყო თუ არ ვწდები გამოფენების ორგანიზატორი ხელოვნებაში კი, ანუ საერთოდ არანაირი შეხება არ ქონია მას ამ სფეროსთან და დაიწყო თავისი ქვედანაყოფის მადიარის ჩიტები. კერძო, არა, სანამ მადიარის ჩიტები გახდებოდნენ, სადაც იბრძოდა იმისთვის თავის ხარჯებით დაიწყო თავიდან დრონების ყიდვა, მერე უკვე ფულს წირავდნენ და მერე უკვე ეხა გახდა სამომაჩებული, ვთქვა, რომ დრონების შენაერთი თუ არ ვიცი რა დავაკო, ცალკე მიმართულება, აი როგორც ფლოტი არსებობს და როგორც ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვა, ცალკე არის. ოფიციალურად არის ცალკე. რაც ომამდე არ არსებობდა ესეთი დაყოფა, ხო? თავდაცვის სათავეში. და ამის მეტაური გახდა, რომელიც უნიშნულოვანესი პოზიცია დღეს უკვე, ხო? და ერთი მიმართულება, რაც ჩვენ არ გვისაუბრია და რომელიც ამ ბოლო თვეებამდე უფრო წარმატებული იყო ვიდრე საჰაერო დრონების წარმოება, არის საზღვაო დრონები. იმიტომ რომ პირველები იყვნენ ალბათ უკრაინელები, რომლებმაც ასე ეფექტურად შეძლეს საზღვაო დრონების გამოყენება ომში, ხო? იმიტომ რომ პრაქტიკულად რუსეთის შავი ზღვის ფლოტმა ყველანაირი როლი დაკარგა ამ ომში. არა და ძალიან რთული ვითარებიდან დაიწყეს ხო ომი, ჯერ კიდევ 2014 წელს, როდესაც ყირიმის ანექსია მოხდა. უკრაინამ დაკარგა პრაქტიკულად შავი ზღვის ფლოტის გემების უდიდესი ნაწილი და იქ სევასტოპოლში ვინც მსახურობდნენ უკრაინის საზღვაო ზარებში, ბევრი ეგრევე რუსების მხარეს გადავიდა, იმიტომ რომ ადგილობრივები იყვნენ და რუსები ათვლიდნენ თავს, გემების დიდი ნაწილიც დაკარგეს. მერე უკვე აზოვის ზღვაც ხო, მერე უკვე აზოვის ზღვა მიყო 22 წელს უკვე და პრაქტიკულად მერე უკვე ამოცანა გახდა რა, რომ ოდესა ზღვიდან უნდა დაეცვათ, იმიტომ რომ ვერ აიღო ოდესა რუსეთმა მოგეხსენებათ და მერე უკვე ეს საზღვაო ზონები აღმოჩნდა ის ეფექტური საშუალება, რომელიც ჯერ ხო პორტში ვეუტყავდნენ, ჯერ ყირიმში, მერე უკვე ამის დიაპაზონი გაიზარდა და ნოვოროსისკში და სადარ უტყავენ უკვე არათუ
არა მხოლოდ გემებს, პროექტში მყოფ წყალქვეშა-ნავებსაც დაარტყეს უკვე რამდენიმეჯერ, ასეთი შემთხვევებიც იყო და დღეს უკვე რუსეთის შავი ზღვის ფლოტი, არ ვიცი, რამეს აკეთებს, ეს ცალკე. ხო, ყოველ შემთხვევაში უფრო ისე არის, პასიურ რეჟიმში არის დრონების დამსახურება. შესაძლოა ნავთობის თემაზე რო საუბრობდით, მაგალითად ყირიმს, მაგიტომაც ვერ აწვდის. რატო სჭირდება ეს ხიდები და ისე მაგალითად ყირიმი ხო, ხა ძალიან ყირიმი არც გვიხსენებენ, ყველაზე დიდი იზოლაციაში ყირიმი მოიქცა ამ ნავთობის თემასთან დაკავშირებით და მან არ არის გამორიცხული რაღაცა კიდე დღეს დილითაც მაგალითად აეროდრომს დაარტყეს უკრაინელებმა. ყირიმი რომ მოექცა, ეგეც იმის დიდი დამსახურება არის, რომ ვერ გადააქვთ ისინი, რა ქვია, გემით ვერ გადააქვთ ნავთობი, არა და გემით თითქოს და უფრო უსაფრთხო უნდა ყოფილიყო რუსებისთვის ამ ყველაფრის გადატანა, მაგრამ მაგასაც ფაქტობრივად, მაგ მიმართულებასაც ფაქტობრივად ვერ იყენებენ. ბადრი, ასევე ძალიან საინტერესო საკითხი არის ხელოვნური ინტელექტის როლი დრონებით ომში და ზოგადად თანამედროვე ომში. ამ თვალსაზრისით რა ინოვაციებს ხედავთ? ხო, ეს ძალიან დიდი თემა არის, ეს თემა არის, რომელიც უკრაინის ომსაც ძალიან ცდება და ეს არის თემა, რომელთანაც თამამად ვიტყვი, რომ კაცობრიობას აუცილებლად მოუწევს გამკლავება, იმიტომ რომ ეს უფრო და უფრო დიდ პრობლემად იქცევა. ზოგადად გამოყოფენ სამი ტიპი ხელოვნური ინტელექტი, სადაც არის გამოყენებული დრონებში, გამოყოფენ სამი ტიპის დრონები არსებობს. სამწუხაროდ ქართული ლიტერატურა, აკადემიური ლიტერატურა არ არის დაწეული ამ თემებს, ამიტომაც აი ამ ტერმინების თქმა ინგლისურად მომიწევს აუდიტორიას ბოდის უხდი, მაგრამ მიახლოებით თარგმანსაც ვიტყვი. ერთი არსებობს ერთი მიმართულება, რომელსაც human in the loop ქვია, ანუ ეს არის სადაც ხელოვნური, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი არის ჯაჭვში ჩართული, ასე ვთქვათ, ამ დრონის ოპერირების. ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი ახდენს, ანუ პოულობს იმას, რა ქვია, სამიზნეს. ხელოვნური ინტელექტი შეუძლია გახვეს სამიზნეს. აი, რასაც მაგალითად ეს კადრები თუ გაქვს ნანახი, საზარელი კადრები არის, რა თქმა უნდა, სანახავად არ არის ძალიან სასიამოვნო, მაგრამ ტელეგრამზეც, ინსტაგრამზეც სავსე არის უკრაინული არხები, რომლებიც პირდაპირ დებენ თითო დრონები, როგორ დასდევენ რუს ჯარისკაცებს. და ესეც მნიშვნელოვანი გარდატეხა არის უკრაინის ომში, ხო? ეს რაც ნათქვამი რო არის, რამდენიმე 1000 უნდა იყოს დაღუპული. აი ეს იაფი დრონი. ხო, იაფი დრონი დაადასტურებული შემთხვევები, ხო. ანუ ეს ხო კამერა არის და ამიტომაც აღრიცხავენ და ეს იაფი დრონი ხო წარმოვიდგინოთ FPV დრონით მაგალითად 400-500-იანი $500-იანი დრონით შეგიძლია გამოიყენო ერთ კონკრეტულ ჯარისკაცზე. ეს ამის ფუფუნება მანამდე არც ერთ სახელმწიფოს არ ქონდა რეალურად, რომ აი ამ ხელა ტექნოლოგია, რომელიც ახლა ესე იაფად აწარმოებენ, გამოიყენებინათ კონკრეტულ ერთ ჯარისკაცზე. ეს საერთოდ ცulis ომის სახესა, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ზოგადად ამ დრონების ამბავში და human in the loop დრონები, ანუ ხელოვნური ინტელექტს რო მიუბრუნდეთ, არის ეს ერთ-ერთი რომელიც პოულობს, რომელსაც შეუძლია გახვეს და ამის მაგალითი არის, თუნდაც იგივე ბაირაქტარი ამის მაგალითი ყველა მიცის და ამიტომ დავასახელებ, იმებს არ მოყვები, რომლებიც შეიძლება ნაკლებად საინტერესო იყოს ხალხისთვის. მაგრამ აქ ადამიანი არ ჩართო, ამას ყავს ოპერატორი, თვითონ ახდენს ტარგეტირებას და შეიძლება გაყვეს დრონი, მაგრამ ამას ყავს ოპერატორი და საბოლოო გადაწყვეტილებას იყოს, ანუ საბოლოოდ იმას ხელი უნდა გამოკრას ადამიანმა, ასე ვთქვათ. ანუ კონკრეტული ჩამდენი ყავს, ასე კონკრეტული ოპერატორი ყავს ამ საქმიანობას. მეორე ხელოვნური ინტელექტით, მეორე დრონები, რომელიც ხელოვნური ინტელექტს იყენებს, მაგათ ეძახიან უკვე human on the loop, არა in the loop, but human on the loop. ეს ნიშნავს დრონებს, სადაც ადამიანი ასევე არის ჯერ კიდევ ფიგურირებს ჯაჭვში არის ჩართული, აი ოპერირების ჯაჭვში არის ჩართული, აქაც დრონი თვითონ ავლენს სამიზნეს, მაგრამ განსხვავება ის არის წინა დრონებისგან, რომ ამ შემთხვევაში დრონს შეუძლია თვითონვე, როდესაც სამიზნეს ამოირჩევს, თვითონვე გაისროლოს. და ამას ძირითადად იყენებენ ხოლმე ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებში, აი როგორც მაგალითად ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ისრაელს აქვს ეს რკინის გუმბათი, ხო? აი ეს არის ძირითადად ესეთი დრონებით აღჭურვილი ასევე, რომელიც ხედავს, მაგალითად რაღაცა მოფრინავს რაკეტა, თვითონ შეუძლია აღწეროს, რომ მიხვდეს, რომ ეს რაღაცა მტრული ობიექტი არის და ადამიანის ნებართვის გარეშე თვითონვე ჩამოაგდოს. რასაც ხშირად შეცდომებიც მოყვება ხოლმე და მაგალითად ის კაპოტნიაში რო ავარდა, რა ქვია,
რომ ყველა კადრი რომელიც ნახეთ ეგ სინამდვილეში რუსეთის ხაერსაწინააღმდეგო იმან გააკეთა ეგ კონკრეტული ანუ რა თქმა უნდა უკრაინელები ბომბავდნენ მაგრამ ეს რო და დრონს და მოხდა თვითონ ამ ნავთობგადასამუშავებელ სადგურს მაგრამ აქ ადამიანი არის როგორც სუპერვაიზერის როლს ან თანხლები არის ადამიანი უყურებს ამ პროცესს და აკონტროლებს და ნებისმიერ დროს შეუძლია ჩაერთოს ანუ ნებისმიერ დროს შეუძლია შეაწყვეტინოს ამ დრონს თავისი ფუნქციონირება. და მეორე, რომელსაც ჩვენ ჯერჯერობით საბედნიეროდ ნაკლებად ხედავთ და ამის დადასტურებული შემთხვევებიც ნაკლებად არის, ეს არის human out of the loop, რაც ნიშნავს, რომ ადამიანი საერთოდ გამოთიშული არის პროცესიდან, დრონი არის გაშვებული, მას აქვს რა თქმა უნდა ჩაწერილი არის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ამ დრონს მართავს. მას აქვს თავისი, რა ვქვია, ინფორმაცია, რა უნდა მოძებნოს, როგორ უნდა მოძებნოს, მაგრამ არის სრულად ავტონომიური და მას შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება ამოირჩიოს, თვითონ გადაწყვიტოს, როგორ რამისთვის სამიზნეც ამოირჩიოს და თვითონ გადაწყვიტოს ესროლოს ამ სამიზნეს არ ესროლოს თუ რა ქნეს, ანუ თავიდან მომდე ავტონომიური. ამის მაგალითი არის მაგალითად, რადგანაც ისრაელი ვახსენეთ, ჰარპი არის ესეთი უკრაინელების და თურქებს აქვთ კარგუ 2, კარგუ 2, რომელსაც ორივე სხვათა შორის აზერბაიჯანი ფლობს და აზერბაიჯანიც ეგ უნდა მეთქვა, ეგეთი დრონი იყო, მე მგონი ღაზაში იყო შემთხვევა, როცა აი ესე ისრაელის დრონმა ჰუმანიტარული დახმარების საფეთქა პიკაპი ესე ვთქვათ დაიღუპნენ უცხოელები, რომლებიც არანაირ კავშირში არ იყვნენ, იმიტომ რომ სამიზნე მან არჩია და გამოძიება ჩაატარეს მერე, მაგრამ ვერავის დასჭირდნენ. კი ბატონო. და ერთი არის კიდე ყველა, ანუ ხო თქო, ომს ხო აქვს თავისი წესები, არსებობს ჟენევის კონვენცია, კი რა თქმა უნდა, ომი გაძლევს როგორც მეომარს ადამიანის ლიკვიდაციის ლეგალურ უფლებას, ხო, რადგანაც ომი არის და სხვა სტანდარტები შემოდის მან. მაგრამ ომსაც თავის წესები აქვს, ყველას და ყველაფრის მოკლა და ყველანაირ სიტუაციაში შემოგვეცდა ტყვეთ ჩაბარებული ადამიანის მოკლა არ შეგიძლია და ასე შემდეგ მრავალი ის არსებობს და უამრავი ადამიანი სხვათა შორის ზის ამის გამო საერთაშორისო სამართლის დამრღვევები, დღემდე სხედან ძალიან ცნობილი ადამიანები რაღაცა იმას წინათ შემხვდა ჩარლს ტეილორი თუ გაგია მის შესახებ ძალიან ცნობილი ის არის რა აფრიკელი ვორლორდი იყო რომელიც ლიბერიის პრეზიდენტიც იყო და სწორედ ამ ომის დანაშაულების გამო დღემდე ზის ციხეში და ესეთი ბევრი არის კიდე რომელიც ადამიანები კონკრეტულად ომის დანაშაულების გამო ანუ ეს არ არის ის სივრცე რა თქმა უნდა საერთაშორისო სამართალი ძალიან მყიფე არის ამ მიმართულებით და სუსტი არის აღსრულების მექანიზმი როგორც საერთაშორისო სამართლის აღსრულების მექანიზმი არის ზოგადად ძალიან სუსტი ეგრე მაგალითად თუნდაც იგივე ისრაელი ვახსენეთ ნეთანიაჰუს საწინააღმდეგოდაც გამოტანილი არის უკვე ვერდიქტი თუმცა აღსრულებული არ არის რა თქმა უნდა იმიტომ რომ სახელმწიფოს მეთაური იმ ქვეყნების თავზე ვერ დაფრინავს ვინც შეერთდა ხო თუმცა რაღაც გვარად მაინც ეხება შემოვლითი გზებით ხინა და რატომ იყო ახლა რატო წამოვიწყე ეს თემა ასე ვთქვათ ამ საერთაშორისო სამართალის შესაბამისად როდესაც ომში ლიკვიდაცია ხდება ადამიანის ან დასახიჩრება ხდება ან რაღაც დანაშაულები სჩადიან აუცილებელი არის ვიცოდეთ ვინ დგას ამის უკან ანუ ნებისმიერი ლიკვიდაციის მიღმა უნდა იყოს კონკრეტული ან რა ვიცი ან შენაერთი და შეიძლება მაგის მეთაური იყოს პასუხისმგებელი ან კონკრეტული ოპერატორი და აი ეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება დრონებში როდესაც დრონები სრულიად ავტონომიურია წარმოშობს ძალიან მნიშვნელოვან ძალიან რთულ კომპლექსურ ეთიკურ პრობლემებს რომლის გადაჭრის გზებით დღეს არ არსებობს აი ამას წინათ ვეცნობოდი რობერტ სპეროვარი ესეთი მკვლევარი რომელმაც ჯერ კიდევ 2007 წელს დაწერა აკადემიური სტატია killer robots ქვია თან მკვლელი რობოტები და იქ კითხვები რაც დასვა 2007 წელს ჯერ კიდევ და მაგის შემდეგ ხო თითქოს 20 წელი არის გასული იქ დასვა ეს კითხვები სწორად რომ აი მაგალითად თუ შევქმნით ეგეთ დრონებს, მაშინ დრონზე ნაკლებად იყო საუბარი შეიარაღებაზე, ნაკლებად იცოდა მაშინ ეს თემა, რომელიც ჩაიდენს ომის დანაშაულს ავტონომიურად. მაგალითად, მე ჯარისკაცის ნაცვლად მოკლავს მშვიდობიან მოსახლეს პირობითად, ხო, ჩაიდენს ომის დანაშაულს. მაშინ ვინ უნდა აგოს პასუხი ამაზე? და ძალიან ბევრი კითხვა არის ესეთი მორალურ-ეთიკური ომის საკითხებთან დაკავშირებული, რომელსაც ჩვენ პასუხი არ გვაქვს და აი 20 წელი არის თითქოს გასული მაგის, მერე ეხლა ეს რეალობა უკვე დადგა.
და ჩვენ დღემდე არ გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით პასუხი. კი ცდილობს მაგათ გაეროს ცდილობს და არის ახლა ომის ჟენევის კონვენციის გარდა არსებობს რა თქმა უნდა სხვადასხვა რეგულაციები, რომელიც ამ თემებს ეხება, მათ შორის უპილოტო საფრენა აპარატებთან დაკავშირებითაც არსებობს რეგულაციები, მაგრამ ის რეგულაციები თუ რაღაცა რამდენიმე წელიწადში ერთხელ განახლდება, ჩვენ დილით ვიღვიძებთ და უკვე სხვა ტიპის დრონი აქვს, ეგრე უკრაინას მოფიქრებული მაგათთან. ძალიან შორს არის, ძალიან ჩამორჩება და რამდენიმე ძირითადი საკითხი არის, მან რასაც ჩვენ შეიძლება მომავალში შევეხოთ. ერთი ეს, რომ პასუხისმგებელი პირი შეიძლება საერთოდ გამოირიცხოს, ანუ დრონებმა ისე ჩაიდინონ რაღაცა შეცდომები მესე მოხდეს, რომ ამაზე პასუხისმგებელი არავინ არ იყოს და ეს ზოგადად იურიდიულად ძალიან რთული საკითხი არის. მეორე გარჩევა მეომრის და მშვიდობიანის. ხა ისეთ ადგილებში როგორც არის ავღანეთი მაგალითად. თუნდაც ახლა ერთ-ერთი შემთხვევა, რომელზეც მე თურქეთმა უარყო ეგ ამბავი და ამიტომაც ახლა რადგანაც ოფიციალურად უარყოს ჩვენც არ დავაბრალებთ, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემთხვევა, რომელზეც იყო საუბარი, ეს იყო, რომ თურქეთმა გამოიყენა სწორედ ეს კარგუს ტიპის დრონზე იყო თუ არ ვცდები საუბარი ლიბიაში. ესეთი აბსოლუტურად სრულად ავტონომიური და ამას გამოძიებაც მიმდინარეობდა საბოლოოდ თურქეთმა თქვა, რომ არ ყოფილა ყავდა მაგას თავისი ოპერატორი და რაღაცა ჯობია რომ ოპერატორი ყავდეს იმდენად რთული თემა არის, რომ სრულად ავტონომიური იყოს. მეომრის და მშვიდობიანის გარჩევა. ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ ადგილებში ხა წევან ავღანეთი ვახსენე, რატომაც ვახსენე. ისეთ ადგილებში όπως ავღანეთი, სადაც ვერ გაარჩევ ერთმანეთისგან. შეიძლება მეომარს საერთოდ არ ეცვას, მებრძოლ ადამიანს არ ერცვას ის აღჭურვილობა, რომელთაც როგორც წესი იდენტიფიცირება ხდება ხოლმე და ვერ გაარჩევ ერთმანეთისგან. თუ ამ შემთხვევაში შეიძლება პასუხისმგებლობა კონკრეტულ ადამიანს დაეკისროს, ხო, კონკრეტული რაღაცის მეომარს. იმ შემთხვევაში გაუგებარია ვის უნდა დაეკისროს პასუხისმგებლობა და ამისგან ხელოვნური ინტელექტი დაზღვეული არ არის. მეორე საკითხი არის ასევე ლეტალურობა. ანუ ლეტალურობა უფრო და უფრო მეტად იზრდება, ანუ ისეთ პროცენტს აღწევს, რომ ადამიანს ფაქტობრივად გადარჩენის შანსი არ რჩება, რაც ომის ეთიკაში ძალიან დიდი პრობლემა არის. შენ როდესაც ომში მიდიხარ, რაც არ უნდა ირონიულად ჟღერდეს, ხო? მიუხედავად იმისა, შენ თუ ომში მიდიხარ, რაღაც შანსი გადარჩენის მაინც უნდა გქონდეს. ანუ ომის წესები ესე ამბობს და ამას შემოაქვს ხელოვნური ინტელექტის მართულ დრონებს, თუ ის სრულად ავტონომიური გახდება, შემოაქვს ისეთი ლეტალურობა, რომელიც სამყაროს არასოდეს არ უნახავს მანამდე. და ესე ძალიან დიდი პრობლემა იქნება, რომელთანაც ჩვენ რაღაცნაირად გამკლავება მოგვიწევს. მე ასევე არის საკითხი მაგათაც, როდის უნდა მაგათაც ხედავს დრონი, რომ ადამიანი, მეომარი იცის, რომ სამიზნე არის, ჩაცმული არის, ყველანაირად ამოიცნო, რომ უნდა ეს მოკლას, მაგრამ ბოლო მომენტში მან იარაღი დაყარა და ხელები აწია მაგალითად და დაგნებდა. აი ომის წესების მიხედვით, მან უკვე ადამიანის ლიკვიდაცია არ შეიძლება, ეს უკვე ტყვე არის. ანუ ეს დაგნებდა, აღარ გესვრის, საფრთხეს აღარ წარმოადგენს, მის მოკვლა არ შეიძლება. შეუძლია კი ხელოვნური ინტელექტს ეს ჟესტიკულაციები გაარჩიოს. ნელ-ნელა არ არის გამორიცხული რომ ამის გარჩევასაც ისწავლის, მაგრამ მაინც სასურველია რომ ამის უკან იდგეს ადამიანი და მან მრავალი მორალურ-ეთიკური საკითხი შემოდის, თუმცა ძირითადად როგორც წესი ლაპარაკობენ ხოლმე ამ პრობლემებზე, რაც ამ საკითხს უკავშირდება, მაგრამ როგორც ყველაფერს პრინციპში სამყაროში და ისევე კონფლიქტებში თუ პოლიტიკაში, ამას შეიძლება დადებითი პროცესებიც მოყვეს და აქ ორს გამოვყოფ მოკლედ ვიტყვი, რაზეც მე თვითონ მაქვს, ანუ ჩემი აზრი არის, რაც მე მაქვს ნაფიქრი. ერთ პრინციპში უკვე ვისაუბრე, ეს არის ასიმეტრიულობა, ანუ იმ ფაქტს, რომ შენ შეგიძლია, რა ვიცი, $1000 ნაწარმოები დრონით, მილიონობით ზარალი მიაყენო რომელიღაცა სახელმწიფოს, ხო, პირობითად, აგრესორს მაგალითად, როგორც უკრაინა, რუსეთის შემთხვევაში არის. მომავალში უფრო მეტად აფიქრებს აგრესორებს ომის დაწყებასთან დაკავშირებით. ანუ პატარა ქვეყნებს და ეს ჩვენთვის კარგი ამბავი არის, ჩვენაირი ქვეყნებისთვის, მაგალითად, პატარა ქვეყნებს შანსი უჩნდებათ იმის, რომ მათ წინააღმდეგ ომის დაწყება მით უფრო მეტად დასაფიქრებელი გახდეს და უფრო მეტი ზარალის მომტანი გახდეს აგრესორი ქვეყნისთვის. ანუ ეს შეიძლება, ამას შეიძლება ომის შეცვალოს, რა ქვია, პარიტეტი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებს შორის. და მეორე საკითხი, რომელზეც რა თქმა უნდა, რატომღაც არავინ არ საუბრობს, მაგრამ მე ძალიან მნიშვნელოვან საკითხად მიმაჩნია, როგორც არ უნდა მიუდგე სამწუხაროდ თითქმის უკლებლივ ყველა კულტურაში, ყველა სახელმწიფოში, ყველა ერში ომი არის რომანტიზირებული. ანუ ძირითადი გმირები არიან მეომრები, რომელთაც თავისი სამშობლო დაიცვეს და ამ ხრივ არ არის გამონაკლისი არც ქართველი, არც უკრაინელი, არც რუსი, არც სომეხი და არც რა ვიცი, ოკეანეც მიღმა ქვეყნები. ანუ უამრავი წიგნია დაწერილი ომზე, უამრავი ლექსი არის დაწერილი ომზე და ზოგადად რომანტიკა ომის როგორც ასეთი არსებობს და
რის გამოც ძალიან ბევრი ადამიანი და ამაზე კვლევებიც არსებობს, რომ ხშირად ყოფილა мотиваცია ეს სულისკვეთება, ომში მონაწილეობის სულისკვეთება, რაღაც დიდების, სახელის, გმირობის, რაღაცა მასკულინობის გამოვლენის და ამ შემდეგ. რაც ამოძრავებს ადამიანებს ძალიან ხშირ შემთხვევაში და ეს დრონების ამბავი და მით უმეტეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება დრონებში და მით უმეტეს ლეტალურობის ესე გაზრდა აი ამ რომანტიკას სრულად კლავს. ანუ შე როგორი მამაციც არ უნდა იყო, როგორი მებრძოლიც არ უნდა, როგორი მომზადებულიც არ უნდა იყო, იმას ვერაფერს ვერ უზამ. ანუ შე რო გინდოდეს გმირობის გამოვლენა და თავის გაწირვა ეს ახალი მოცემულობა შენ აღარ გაძლევს საშუალებას იმის რომ შენ თავი გაწირო. ანუ აღარ გაძლევს საშუალებას რომ რამე გმირობა გამოავლინო. აი ამას წინათ ვკითხულობ ზუსტად რუსებზე და კარგად დავაკავშირებთ ამ უკრაინის თემას. რომელიღაც ფრონტზე იყო კვლევა ჩატარებული, რომ იმ ფრონტის წინა ხაზზე ჯარისკაცის გასვლისდან სიკვდილამდე საშუალოდ არის 9 საათი. ანუ რამდენად ხშირად ხდება და ფაქტობრივად ომში აღარც ხარ ჩართული რა. ამიტომაც ესეც ძალიან ცვლის. ანუ ომის რომანტიკა იცვლება, ომი აღარ არის რომანტიკული. ეს შეიძლება დადებითი განვითარებაც იყოს იმ შემთხვევაში თუ იმ მორალურ, ეთიკურ საკითხებს რამეს დაუპირისპირებთ, რომელსაც ეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება დრონებში განაპირობებს და ზოგადად დრონების თემას. კი და ბადლი ბოლოს მინდა გკითხო, რა გავლენა მოახდინა ამ თავდასხმებმა და დეფიციტმა რუსეთში შეიქმნა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ისინი მთლიანად მიბმულია რუსეთის ეკონომიკას და რუსეთს ხო და ესეც ძალიან საინტერესო საკითხია და შენ მუშაობ ამ საკითხზე და ამიტომ საინტერესო რას გეტყვი. მან ანუ რა თქმა უნდა ეკონომიკურად და ახლა მაგალითად ცხინვალის რეგიონი ფინანსურადაც არის დამოკიდებული. ფინანსური და ეკონომიკური დამოკიდებულება ორი სხვადასხვა რამე არის. როგორც მოგეხსენება ფინანსური როგორც ეს არის პირდაპირ დოტაციაზე, როდესაც ხარ ეკონომიკური, როდესაც ვაჭრობა გაქვს და ამ ხრივ ხარ დამოკიდებული სახელმწიფოზე. ცხინვალი ფინანსურადაც სრულად დამოკიდებული არის რუსეთზე და აფხაზეთი რა თქმა უნდა ეკონომიკურად არის სრულად დამოკიდებული რუსეთზე და რაც შეეხება ბენზინის დანაყოფის მიწოდებას აქ თითქმის 100% არის მაჩვენებელი. ისინი თითქმის სრულად იღებენ რუსეთიდან ამას და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ დროში აუცილებლად წარმოშობს რაღაც პრობლემებს. ეხლა ამ მომენტში რა სიტუაცია არის, ამასაც ვამოწმებდი და ცხინვალის რეგიონში ჯერჯერობით რიგები არ შეინიშნება, ანუ რიგები არ არის და როგორც ჩანს წინასწარ მოიმარაგეს ბენზინი და ჯერჯერობით აქვთ და მაგრამ იქ მოხმარებაც არ არის ისეთი დიდი, მაგრამ ხო, მოსახლეობა ცოტა არის და ეგეთი მოხმარებაც არ არის, თუმცა ფასება მოიმატა. ძალიან საგრძნობლად ბოლო კვირებში ავარდა ფასები ნავთობზე, რაც ამის ეს მოვლენები განაპირობეს. ცოტათი განსხვავებული ვითარება არის აფხაზეთში. აფხაზეთი ზოგადად ამ ყირიმში რაც ხდება ამ მოვლენებით ფინანსურად საკმაოდ იხეირებს, იმიტომ რომ ეს ნაკადი ყირიმში ტურისტული სეზონი ჩავარდა, დამთავრებული ამბავი არის, არათუ ტურისტული ადგილობრივები გარბიან და ბევრი შემთხვევა არის იმის, რომ რაღაც დროებით იხიზნებიან რუსეთის სხვა რეგიონებში, განსაკუთრებით ბავშვები, ვისაც ყავს მცირეწლოვანი ესეთი ოჯახები. ტურისტული სეზონი რა თქმა უნდა ჩავარდნილი არის და ტურისტული სეზონის ჩავარდნა ყირიმში ნიშნავს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონკურენტის მოშორებას აფხაზეთისთვის და სავარაუდო არის, რომ წინასწარი გათვლები ქონდათ იმაზე მეტი ტურისტი ეყოლებათ წელს. შესაბამისად ეს ზრდის მოხმარებასაც, როგორც წესი საფხულში ყველაზე მეც მოიხმარენ ბენზინს და ესეც საწვავს ზოგადად სხვადასხვა ტიპის საწვავს ბენზინს როცა ვამბობ ხოლმე იქ დიზელიც და სხვა რაღაცები ჩადის და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის რომ მოხმარება გაიზრდება და ქონდათ ამასთან დაკავშირებით აი მაგალითად როდესაც ეს კრიზისი დაიწყო რუსეთში და აფხაზეთი ხო ძალიან ისე ყურადღებით ადევნებენ ამას თვალყურთან რეგიონალურად ძალიან ახლოს ხდება რეგიონალურად სასაცილო არის რეალურად რამდენად მცირე არის სხვაობა იმ რეგიონებს შორის და იქვე არის მეზობელი რაიონი ის არის კრასნოდარის კრაი. და თან განსაკუთრებით პირველი ყველაზე დიდი შემთხვევები ხო ტუაფსე და ეს ქალაქები იყო რომელიც ზუსტად საზღვარზე. კი, ყირიმის გარდა ის კონკურენტებიც ხო ისინი შემოშორებული იყო. მე გულისხმობ ისო იქ დაბომბეს ეს ნავთობის ობიექტები პირდაპირ სხვასაც გაიგონებდნენ აფხაზეთში. რუსებმა ისიც განაცხადეს რომ აფხაზეთის თავზე ჩამოაგდეთ რომ დრონები ხარ ვიცი რამდენად სანდო არის იქ ინფორმაცია, მაგრამ
ნუ დრონებმა მიაღწია ერთ მომენტში ნამდვილად მიაღწიეს კადრებიც ვიხილეთ. და როგორც ჩანს დაიწყო პანიკურ რაღაც პატარა პანიკა მოიცვა საზოგადოება და დაიწყეს მომარაგება, მიდიოდნენ და ბევრს საცხამდე რაღაცა იმებით ყიდულობდნენ, რა ქვია, იმარაგებდნენ და ენერგეტიკის მინისტრმა განაცხადა, რომ ამის საჭიროება არ არის და მე რაღაც პერიოდში შეჩერდა. ეხლა ჯერჯერობით ბენზინი არის, როგორც ჩანს, რაღაცა განსაკუთრებული რიგები არ არის. იქ ზოგადად ბენზინის პრობლემა არის, ხოლმე ენერგეტიკული პრობლემა. ნუ დენზე კიდე სხვა თემა არის, იქ საერთოდ ძალიან კატასტროფული მდგომარეობა აქვს, მაგრამ ბენზინზეც არის ხო, წინა წლებშიც ქონიათ უკრაინის ომისგან დამოუკიდებლად პრობლემები. ეხლა როგორც ჩანს, კარგად მომარაგდნენ, იმიტომ რომ ჯერჯერობით რაღაცა განსაკუთრებული რიგები არ შეინიშნება. ეხლა ქონდა მათ დე ფაქტო პრემიერ-მინისტრ დელბა არიგვარად ჰქონდა შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით რაღაცა ერთი კვირის წინ თუ არ ვცდები, სადაც ენერგეტიკის მინისტრიც ყავდათ და რაღაცა კერძო პატარ-პატარა კომპანიების წარმომადგენლები და კიდე იქ სახელმწიფო, ეგრეთ წოდებული სახელმწიფო იმის საწვავის მომარაგების რა ვიცი, შეიძლება ერქოს მაგათ უწყება ალბათ არ ვიცი, ხარ მახსოვს ზუსტად რა ქვია მაგათ ოფიციალურად მაგ უწყებას და იქ რაც განიხილეს ლოჯისტიკური პრობლემები უკვე შეგვექმნაო ესე თქვეს, ანუ ლოჯისტიკური პრობლემა, ანუ აქ ხო არ არის დარღვეული მარტო ავტოგადამუშავების სიმძლავრის შემცირება ხო არ არის ერთადერთი პრობლემა და უბრალოდ რომ უფრო ცოტა ბენზინი გახდა. ასევე ძალიან დიდი პრობლემა არის ლოჯისტიკა, ამის მიტანა, გამოტანა, წაღება, წამოღება, ტრანსპორტირება, ასე ვთქვათ და დანიშნულების ადგილამდე ამ ყველაფრის მიტანა და ამ მიმართულებითაც, როგორც ჩანს, გარკვეული პრობლემები შეექმნათ, მაგრამ მომარაგებულები არიან და ნახოთ რამდენ ხანს ეყოფათ ეს მარაგები, მაგრამ რაღაც დროს რომ არა ისახოსთან რუსეთმა როგორც მოგეხსენებათ, ექსპორტი საერთოდ აკრძალა ახლა საწვავის. ეს ალბათ არ შეეხება აფხაზეთს და ცხინვალს, იმიტომ რომ რუსები ამ საკითხს კიდე განსხვავებულად უყურებენ. იმიტომ რომ რუსეთმა ექსპორტის შეწყვეტა საწვავის მაგალითად აფხაზეთს თუ გაავრცელა, ეს აფხაზეთის საერთოდ საწვავის გარეშე დატოვებას ნიშნავს. ამიტომ ეს არ მგონია გააკეთონ აფხაზეთთან მიმართებაში. რაღაცა იმას შეთანხმებას ექნებათ გაფორმებული აუცილებლად, რომელიც გამორიცხავს მათთან რაღაც ეგეთი. უკვე შეიძლება არსებობს ეგეთი მოლაპარაკებები, მაგრამ პრობლემები მომავალში აუცილებლად შეიქმნება ამ მიმართულებით, თუ ეს ყველაფერი ისე გაგრძელდა, როგორც ახლა გრძელდება და ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, ახლა დღეს ხო 1 ივლისი არის, 1 ივლისის მონაცემებით ამას უახლოეს პერიოდში დასრულის პირი არ უჩვენს. ბაზი ძალიან დიდი მადლობა. მინდა ყველა იმ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს მადლობა გადაუხადო, ვინც ამდენი ხანი გვისმენდა. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი YouTube-ზე, Spotify-ზე და ყველა სხვა სოციალურ ქსელში და შევხვდებით შემდეგ კვირაში. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის.